დილა მშვიდობისა. საქართველო კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასო მაყურებელო, დაგიბრუნდი და უნდა გითხრათ რომ მარიამ ბიგვავამ საბავშვო ევროვიზიის წელს წარმატება მოუტანა ჩვენ საქართველოს და მოგეხსენებათ რომ ცნობილ მუსიკალურ კონკურსზე მან მესამე ადგილი დაიკავა. რა თქმა უნდა ის დააბრუნდა ამასობაში. სამშობლოში დღეს სტუდიაშიც გვესტუმრა. სიმღერის გარეშე რომ ვერ გავუშვებ ალბათ ამ ძალიან კარგად ხდები, თუმცა მანამდე მინდა გავესაუბროთ ორი ოდე სიტყვით მაინც დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. როგორი შეგრძნება ასეთი მასშტაბური ღონისძიებაში, ასეთ მასშტაბურ ღონისძიებაში როიღე მონაწილეობას და თან ესეთი მესამე ადგილით რომ მოდი? კი ბატონო, ძალიან კარგი შეგრძნება და ჩემი საუკეთესო ერთი კვირა იყო აქ გატარებული. და ჩემი ოცნებებიც ახთა ასევე, იმიტომ რომ ასე დისცენას დადგომა ძალიან მინდოდა და სხვა კონკურსანტებიც გავიცანე და ძალიან კარგად დაუმეგობრდით. რას ნიშნავს, როცა აი ამ ხელა აუდიტორია, გარდა იმისა, რომ მთელი მსოფლიო გიყურებს, როცა სცენაზე დგახარ და აი ამდენი მაყურებელი ყავს, აი როგორ შეგრძნება, როგორც ხელოვანისთვის და მომღერლისთვის. ძალიან მაგარი შეგრძნება არ და მე უფრო მეტი სტიმული მეძლევა ხოლმე, რაც უფრო მეტი მაყურებელი მიყურებს. მით უფრო, აი მინდა რომ უფრო მაგრად ვიმღერო და უფრო დავანახო ჩემი ემოციები და შესაძლებლობები და მე ამდენი ხალხი პირველად დავირახე ერთად მგონი. ხო. და ძალიან ადამიანი ეწებოდა. როგორც ვიცი 250 არა. აღარ მახსოვს. ბევრი ათასი. ბევრი ათასი და სატელევიზიო მაყურებლები მართლა მილიონობით ყავს ევროვიზიას. ნუ სანახაობრივია ისეთი, რომ მართლა ის სატელევიზიო კონკურსია ძალიან მასშტაბური და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბავშთა ასაკშიც და მოზრდილთათვისაც და მარიამით ნამდვილად ვიამაყე ჩვენ ქვეყნის მასშტაბით ყველა მუდაოდ ძალიან კარგი გამოსვლა ქონდა მარიამ გილოცა. ნუ გიგა თავი გუნდით არის ყოველთვის. მოწოდების სიმაღლეზე და ახლაც ასე იყო. უბრალოდ რაღაცა ხალხის აქტიურობა არ იყო ისეთი როგორც მოლოდინი იყო, მარია? Ну, а, ვიცი ხო, ალბათ. ესე ამბობე, ხო? კი. ამბობე. თორე მარიამთან ესეთი კულუარული საუბრით მითხარ, რომ ჩვენო უკონკურენტებო ვიყავითო წელს, ესე რომ გადახედე ხო პროფესიონალურად. მე რო არ მოყვა შენს გვერდი ორი სიტყვა, ესე იყო, შენ როგორ ფიქრობ, სიმღერა იყო ისეთი რომ უკონკურენტო? ჩემი აზრით, აა, კი, სიმღერა ძალიან ძლიერი იყო და აი ჩემ ხასიათზე იყო მორგებული ზუსტად გიგამ დამინახა მე როგორც ვარ და ესე იცის გიგამ. კი, გიგა ეგეთი არ და ჩემთვის ეს სიმღერა იყო საუკეთესო. ნამდვილად ასე იყო, შენი გამოსვლაც ასეთივე იყო, სიმღერა მართლა ძალიან დასამახსოვრებელი იყო და აი რა ვიცი, როგორც კი გააშღერებს მარიამი ამ სტუდიაში იქვე აყვევით დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ გახსენდება. კი, სხვათაშორის დარბაშიც ვიდეო ნახე ფან კლუბიდან გადაღებული ქვინცი იყვნენ, რომ მისამღერს ჩემს ერთად მღეროდა ყველა და ესეც ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ესეც ჩემი ოცნება იყო და ძალიან მაგარი. საქართველოს ტექსტიც ურევია, ინგლისური ტექსტიც აქვს და ქართულსაც ყვებოდნე? კი. აუ რა მაგარია. მოდი, მაშინ ჩვენ საუყვეთ ხო? ჩვენს ნამღერში და მადლობა მოსიყვავებს, გადაინაცვლე შენს მეგობრებთან, დიდი მადლობა გიორგი ტორიაშვილს, ქორეოგრაფიული ნამუშევარისთვის, გიგას მადლობა გადავხვდა და ყველა ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო, რომ მარიამი ასე წარდგენილიყო და ასე წარედგინა ჩვენი საქართველო. ნამდვილად.